გამარჯობა, მე გოგონაზე მოგიყვებით. ეს რუბია, თქვენ შეგიძლიათ რუბის სამყარო ჩამოგზავნოთ. თუ რუბის წაიკითხავთ, არის მოცემული საარჩევნები. ეს შეგიძლიათ გააკეთოთ. ძალიან საინტერესო, მე და ჩემი ძმა ამით ძალიან დაინტერესებული ვარ. ეხლა გადავწყვეტი ჩემს ძმას ალექსანდრეს მიკროფონს და ისიც დამატებს რამოდენიმე ინფორმაციას. გმადლობთ ყურადღებისთვის. გამარჯობათ, რუბის თავგადასავალი წიგნი არის მხოლოდ სასარგებლო, მეტი არაფერი არ შეგვიგება. ყველა წიგნი რომ გონიათ სასარგებლო, ყველა სასარგებლო მაინც ესაა. ეს პირველი ნაწილია, მეორე ნაწილი იესამისფერია. მოანდადეთ, იყიდეთ ბიბლიაში. ეხლა ჩემ დას გადავცემ. დიახ, ალექსანდრემ სულ მართა იქვა. აქ შემიძლია რომ ჩვენ მოდიზე რომ წავიკითხავთ, მოდი ცოტას მაინც გავიხელოთ. ალექსანდრე, მოდი. ესე იგი, მოდი რუბის შესახებ წავიკითხოთ. შესავალი მშობლებისთვის, ეს აუცილებლად ყველა მშობელმა უნდა წაიკითხოს. რომ კარგად მოხვდეს ეს, რომელი ასაკის ბავშვისთვის შეიძლება. რუბი და მისი მეგობრები. რუბი, ჩემ შესახებ. მიყვარს ახალი რაღაცების სწავლა და ვერ ვიტან დანებებას. მიყვარს ჩემი შეხედულებების სხვისთვის გაზიარება. აი თუნდაც ასეთის, მე ყველაზე უკეთესი მამა ვყავს. ან ასეთის, მაგარ ანეკდოტებს ვყვები. ან კიდევ ცოტი ვარ და არ მოყავს დამცხვა ზემოდან მარცხს რომადები. კარგი, ეს ცოტათი რუბის შესახებ. მოდი ახლა წავიკითხოთ რუბის მნიშვნელოვანი ფაქტები. დაბადების დღე 24 თებერვალი. ინტერესები, რუპები, საიდუმლო, ენერგი და ლაქლაქი. რას ვერვიდან? დაბნეულობას. მეც ესე ვარ, მართლა დაბნეულობას ვერვიდან. საყვარელი გამოთქმა. რატო? თქვენი შესაყვარელი გამოთქმა რა არის? რა? კარგი, დავიწერთ აუცილებლად კომენტარებში და ჩვენ აუცილებლად შევამოწმებთ. მისი საყვარელი სიტყვა არის რატო და არ ვიცით რატო. საიდუმლო ზეწალა. შემიძლია წარმოუდგინოს წარმოუდგენელი. ანუ მას შეუძლია რა წარმოუდგენელი და ის წარმოიდგინოს მის გონებაში. თქვენ ეს შეგიძლია? ალბათ კი. მოდი ახლა პიგუნების შესახებ წავიკითხოთ. ერთი ცოტი ალექსანდრე. ჩვენ შესახებ. ძალიან ჭკვიანები ვართ, მაგრამ ხანდახან სხვები უცნაურობას ახირებულებს ვაბრალებენ. ბუთიერთო ძალიან მოკრე და ხშირად ის წიწინადადებებით. გვიყავს პრობლემები, განსაკუთრებით მათი მცირე ნაწილებად დაყოფა. დაბადების დღე 25 აგვისტო. ინტერესები, ნაკარგები, გამოცანები და აბრევიატურები. რას ვერვიდან? როცა ვიტითებენ და რა გავაკეთებ? Yo, this is my red you talking to me, yo. You need to watch the way you talking to me, yo. You ain't got the only thing that we been through. I mean, the only thing we got into. Hey, yo, I know it's something that Jimmy told me. Hey, yo, I did some things, but that's the only thing. And then you wanna give me back and then you show me. So you walk around like you don't know me. Then you wanna give me back and then you show me. So you walk around like you don't know me. გავერთეთ. კარგი, მოდი გავაკეთოთ. საიდუმლო ზეწალა. სხვაზე უფროსები ვართ. მოდი ახლა ჯანგოს შესახებ წავიკითხოთ. ჯანგო, ჩემს შესახებ. მყავს მოშინაურებული გველი პითონი. ვარ ძალიან ორგანიზებული, მიზანწრაფი და განსხვავებული კაცრიც. მოდი ჩემთან. კაცრიც. მომწონს ის რაც შეიძლება დაითხოვოს. კენტი, ლუძი, პრიმა, კუბი, ფესრი, კანაწი. მაგრამ საკუთარ თავს მეტად სერიოზულ არ ამოფა. დაბადების დღე 20 თებერვალი. ინტერესები: სირკი, ფილოსოფოსია, პითონური რამეები. რას ვერვიდან? ირგვლივ შეგროვებულ კარსანოს რიგში ვდგავარ. საყვარელი გამოთქმა: რთულს მარტივის ჯობს. საიდუმლო ზეწალა, ყოველთვის მოგვარების გზა. მოდი ეს გოჩა წავიკითხე და განახლე. აი, როგორ საინტერესოა. მოდი ახლა თოვლის ლეოპარდის შესახებ წავიკითხოთ. ჩვენ შესახებ ნათურებს შორის ყველაზე ლამაზი თავზია და ზრდილი თოვლის ლეოპარდი ვარ. ხშირად ვერძი რომუტებს. ეს ალბათ უაზრობაა, რადგან კაცს მარტო თქოს ერთმანეთს ვდგან კიდეც. დაბადების დღე
ვაიმისი, ინტერესები, მარტოობა, ძინდა პილატესი. რას ვერ ვიტან, ჩემზე რომ აღუბენ უხეშია, ოცინამდვილეში ფუმფულა ვარ. საყვარელი გამოთმა, იფიქრე განსხვავებულად, საიმუნო ზეძალა, უკიდე განო სილაღაზე. მოდი ახლა რობოტების შესახებ წავიკითხოთ. აი? რობოტები, ჩვენ შესაძლოა ხელოვნებები, მოქნილები და სწრაფები ვართ. ჩვენ ასე ვუყურებთ დასვა. რაზე ვიყავით უკვე დავამიწყდა ბავშვობა. რობოტები ჩვენ შესაძლებთ ხელოვნებით მოქმედებს და სწრაფებად. ჩვენ ასეულობი და ძმა რობოტი გვაქვს. განსაკუთრებით ბედნიერები ვართ, როცა რაღაცას ერთად ვაშენებთ. დაბადების დღე. გიყვართ ბრუნო მასი? მე ვიყავი, ძალიან კარგი იყო, ზუსტად 1 ოქტომბერს. კარგი, დაბადების დღე 23 სექტემბერი. ინტერესები, კულინარიული გადაცემები, პინგვინები და ახალი მეგობრები შეძენა. რას ვეუბნებთ? არ გვისმის, რატომ ლაპარაკობენ ამდენს, რომ ჩვენ საქციელში წესიერები და თანამდებობები უნდა ვიყოთ. რა მნიშვნელობა აქვს ამას? საყვარელი გამოდგა, ვიყოთ ერთად. საიდუმლო ზეზალა, შესაძლოა პატარები ჩანდეთ, მაგრამ ძალიან სწრაფად ვიზრდებით. ეს რობოტების შესახებ მოდი ახლა მილიების შესახებ წავიკითხოთ. შემდეგ კი დავწერთ, რომელი არის თქვენთვის ყველაზე საინტერესო და თქვენ შესახებ აუცილებლად დავწერთ კომენტარებში და გამოიწერეთ ჩვენი YouTube აკი ქულ სხვა. მილიები, ჩვენ შესახებ ძალიან გვიზიდავს ახალი ნივთები. უყვარ მებაღეობა და ვზრდით მრავალნაირ მცენარესა და არსებას, ზოგჯერ ხოჭოებსაც. ენთუზიაზმით სავსე მეგობრული და ენერგიული არსებები ვართ, მაგრამ მოეცდებით ჩვენი თავისუფლების შეზღუდვას. თუ არ გსურთ, ძალიან გავაბრაზოთ. დაბადების დღე 7 ნოემბერი. ინტერესები მებაღეობა, ხვლიკები და ბარმე. რას ვერვიდან, როცა გარის ტყვის ქვეშ ეშინიათ. საყვარელი გამოდგა, მოდი გავაკეთოთ. საიდუმლო ზეზალა, არავისეულია შეცვალოთ ძვირად და თავდაყირად გომა. მოდი ახლა ყველა როგორც ქანახეთ, აი ესე, ჩვენ ამათ შესანიშნავ წავიკითხე, ზუსტად დავუფოთ 8:05 და ახლა მე ალექსანდრეს მოვეწყვი მიკროფონი და ალექსანდრე მოგიყვებათ. ის ყველაფერი ნამდვილია. ადამ გრეისი და ფრენსის ალექსანდრე ბოდიშ შეგაწყვეტინებ. მთლიანი მოთხრობა არ გინდა. უკვე ჩვენ უნდა წავიკითხეთ. აი, განახეთ. მოდი ალექსანდრე ნახატები ვანახოთ მაყურებელს. ისინი ხომ მაინც შეიძლება წიგნს. აბა ალექსანდრე განაცხადეთ, რომ ის მადლობა ყოველთვის. ის ყველაფერი მარტო ნამდვილია. იმას რა შეეულია, ის ნახატები მხოლოდ იმაზეა. ჩვენ მხოლოდ ისთვის ვართ, რომ ჩვენ ესაზღუნდა იმას გავაკეთებთ. ნამდვილი ის კი არა, ცეკვა, ყველაფერი და ის იგონებს თავის მოგონილ ცეკვებს. ეხლა სურათებს გაიჩვენებთ. ჩვენ მეორე ციკლზე გადავდივართ. დავუყურებთ რუბი და იწება ეს როგორ აკრულოთ და დაცვალიელო. მადლობა ალექსანდრე. სოფიო ჩემპიონი, რომლებმაც დაწერეს ისტორია. ეს წიგნი ჩვენ არ გჭირდება ამ
რეკლამაში ამას გადავდებთ, მაგრამ აუცილებლად დავიწერთ და ჩვენ აუცილებლად ამას გავიხილავთ. კარგი, ეხლა მოდით ვნახოთ რუბის სავარჯიშოები. ესეთი ბავშვობა ცისფერი ვერსიაც არის და იასამისფერი ვერსიაც. ისაც ცისფერი ვერსია, იასამისფერი წელს უბრალოდ ზუსტად ახლა აქ ადგილზე არ აქვს. მაგრამ შეგიძლიათ შეიძინოთ რომელიმე მაღაზიაში. შეგიძლიათ გლოუთით გამოიწეროთ. კი, მაგრამ ეს ყველაფერი ხომ მალე დაძველდება. სწრაფად იშოვეთ და გქონდეთ მთელი წელი. დიახ, ალექსანდრე მართალი იყო, მაგრამ შეიძლება განიხილოს კიდევაც. მოდი ახლა გადავიდეთ ჩვენ სავარჯიშოებზე. კარგი. გაიცარი უბი. საჯიშოებით თანამდებობა, პროცესის მოყვარული პატარა რუბი. ეხლა ვე ამას დაგათვალიერებინებთ. რუბის გეგმა, ალგორითმი, შექმნილი რუკა. როგორი საინტერესო და რაღაცები შეიძლება ბავშვები დაგაგოთ საიდუმლოენა. აბა ის წავიკითხოთ. ვაიმე, მე ვერ შევძლებ. მე ვეცმე. რადგან უბი არის ძალიან საინტერესო, ჩვენ გადავიღებთ ამებზე აუცილებლად და აუცილებლად ველოდოთ ახალ ვიდეოებს, რადგან ჩვენ დავიწყოთ ვიდეოების გადაღება, იმიტომ მარტო შორტების გადაღება იყო ძალიან მოსაბეზრებელი, მე თანხმობ ხომ ალექსანდრე, თან დროში არ ეტეოდა და ასე შემდეგ. ამიტომ ვიდეო ჯობია რამდენი ხანს, იმდენი ხანი უყურებ. სესო, ჩვენ ყველაფერს ხო ვერ დავათვალიერებინებთ. მოდი დადეთ. აქ კი შეგიძლია შენი ნიჭი შექმნა. სესო, გონი გვეყოფა. კარგი, ამით გემშვიდობებით. ნახვადის. რა? საიდან მოიტანე? აბა? უნდა დავდოთ. ყველაფერი უნდა ვაჩვენოთ. რუბი მხოლოდ ჯადოქარია. თქვენ აგეგონოთ, რომ უბრალოდ თვითონ აკეთებს და არ გიკვირდეთ. ის არის ჯადოქარი. ბავშვი ჯადოქარი, გაიგეთ თუ ვერა? კი. ნახვანდის. ამიტომაც ყველა არ გაუგვენდეს. ნახვანდის. კარგად.